პენეტრული ადმიქსია ეს არის ბეტონის უნიკალური დანამატი, რომელიც ცვლის მის სტრუქტურას და უზრუნველყოფს სრულ წყალგამომტარობას. ადმიქსი გამოიყენება მშენებლობის ეტაპზე, რაც ზოგავს დროსა და ფულს. ის საშუალებას გვაძლევს სრულად ვთქვათ უარი შესაძლებლ, საცხებ ან ნებისმიერი სხვა ტიპის ჰიდროიზოლაციაზე. როგორ მუშაობს პენეტრული ადმიქსი? მისი ქიმიურად აქტიური კომპონენტები ქმნიან წყალგამომტარი კრისტალების ქსელს. ეს კრისტალები ავსებენ ბეტონში არსებულ ყველა ფორასა და მიკრობზარს, რის შედეგადაც ბეტონი წყალგამომტარი ხდება. უფრო მეტიც, ადმიქსით დამზადებული ბეტონი იძენს ახალი მიკრობზარების თვითაღდგენის უნარს, რომლებიც შესაძლოა ექსპლუატაციის პროცესში გაჩნდეს. ბზარის გაჩენისთანავე ჭკვიანი კრისტალები კვლავ იწყებენ ზრდას და ავსებენ მას. გადავიდეთ მშენებარი ობიექტის ჰიდროიზოლაციაზე. ჩვენ საზიზღვრის ფილა უნდა დავასხათ, ბეტონი უკვე მზადაა. მასალის საჭირო რაოდენობის განსაზღვრის შემდეგ, უშუალოდ ბეტონში დამატებამდე მშრალი დარევისგან ვამზადებთ ფრთხილად ხსნარს. ამისთვის მშრალ ნარევს უმატებთ საჭირო რაოდენობის წყალს და ვურევთ 1-2 წუთის განმავლობაში, ხელით ან დაბალბრუნიანი დრელით. მიღებულ ხსნარს ვასხებთ ბეტონმზიდში მიქსერში 5 წუთის განმავლობაში, რის შემდეგაც ბეტონი უნდა მოერიოს არანაკლებ 10 წუთისა. გახსოვდეთ, ბეტონში პენეტრული ადმიქსის მშრალი სახით დამატება კატეგორიულად აკრძალულია. ამის შემდეგ ვიწყებთ დაბეტონებას. გაითვალისწინეთ, რომ ყველა ტექნოლოგიური ნაკერი და გადაბმა წინასწარ უნდა დამუშავდეს პენებარის თვითგაპართოვებადი ლენტით. მიღებული ბეტონის კონსტრუქცია არ საჭიროებს რამე განსაკუთრებულ მოვლას. და გახსოვდეთ, პენეტრონ ადმიქსი იცავს ბეტონს ობიექტის ექსპლუატაციის მთელი ვადის განმავლობაში, ასე რომ ჰიდროიზოლაციის პრობლემები სამუდამოდ შეგიძლიათ დაივიწყოთ.